ვირბასტელი მაყურებლებო ოშაპათია დაიწყება აკრედიტაციის გარეშე მე გაჩვენებთ ჩემი თვალით განახული მიტინგებს ჩავატყიე 22 წუთში 3 დღე მიტინგებისა არა მაქვს პრეტენზია რომ რაიმე სულად მოვიცავი მაგრამ ნუ რაც დავინახე ეგ არის რა აი ნახოთ დავიწყოთ პირველი დღე მე ბრძოლისთვის ავარ შენ კი ხარ კაცო მაგრამ ამ კაცს ვითხე ეს არა კაც მაყურებლად ხარ ძია კაცო ეშინია და ვერა თუ ეშინია მაშინ რა პრობლემა დაიჭერე რა მე რო ვიღებ ანუ არ უღებს ახლა მე რო ვიღებ ანუ არ უღებ გამარჯობა რეალ ტივი გამარჯოს რა მაგარი ფოტოები გაავრცელეთ სიცხილი არ არის YouTube-ზე ვიპოვეთ რა YouTube-ზე იპოვეთ კაი რა ხატ ვაკეთებ ეგეთ რაღაცებს თუ გინდა მომებარეთ უთხარი იმას დონაძეს და მე გავაკეთებ ძალიან კაი რაღაცა რაზე მოგება რომ მე იგივე კითხავს უსაო ხალხს რასაც შენ არა რაღაც აი ფოტოშოპის ამბავში რაღაცებს დაგეხმარებით ფოტოშოპი მე არ ვიცი მე რაც ვიცი ის რომ შენ თუ რაიმე პრეტენზია გაქვს ჩვენთან შეგვიძლია ფული შემოგთავაზო და გაჩვენდე მართლა მე მარტივად რაც ვიდეო ჩანთაში შემოგთავაზე და გაჩვენ სიცოცხლე შეწყვიდა ალბათ რეალ ტივი ძალიან მაგარი ტელევიზია რა მე იგივე კითხვებს უსაო ხალხს რასაც შენ უსვავდი ახლა კარგად გისმენთ მომისმინე იმაზე გეკითხები ფოტო რო გააყალბეთ ფოტო მე არ გამიყალბებია ვიპოვეთ YouTube-ზე ეს შენ შეგიძლია შენ არ გითხეს ძირს დაგდებული არაფერი არ ჭამო რასაც იპოვი ყველაფერი ტელევიზორში კი არ უნდა გაუშვი აღენე ფეხი მოტეხილი ხარ აიც მოვედი ვა რეალტიის მადლობა შავა ეს ყველაფერი შენ ახლა ეთერში უნდა გაუშვა და ჩემზე ანუ ამცინო ან პროვოკაციები მომიწვა დავდგეთ აქ და ვილაპარაკო რაზე უნდა გელაპარაკო შენ გეხვეწებ მე შემიძლია მართლა აი რასაც ახლა გააკეთე შენ და იქვე გადამიღე როგორც შენს კოლეგას და ჟურნალისტს ერთ-ერთი რაც შემიძლია გავაკეთო ფული აი რაც მიდევს 1.50 ლარიანი მაქვს კიდე $1 და გთხოვ რომ აღარ გაუშვა ეს რა გთხოვ ადამიანო საგიეთი ეს დონაძეს კაკული $1 და 50 ლარიანი ნახე რა გააკეთა რა მე შენთან დავდგა კი ხახო რეალ ტივი ფულებს არიგებს მოდით ერთი სულმად ხელი დავდაცოთ არა აი ვიღაც გაჭირებულია ვიღავი შალვა ქვია მე აპარატის უგროსი საკრებულოს ვისი აპარატის უგროს აპარატი საკრებულოს რომელი საკრებულოს შულავერი საკრებულოს შულავერი ეხა აქ სახალხო კრებაში მოხვედი რა ხდება რატო დემონსტრაცია არა რა ხდება რა გამოვიდეს რა პროტესტი ეს პრეზიდენტი არა დიქტატორი არის ხო აბარა სენატი რა ვიცი ხმებს კი კარგად აძლევთ იქა ты не знаешь да что ли голосак хорошо даёте там да мы не даем голоса голоса он сует туда сам 99% берет 99% и вообще население Марьюса 140 тысяч ага 60% считают что избиратели 66 тысяч а там получилось 90 тысяч откуда малолетний ребенок тоже голосовал малолетний тоже из кладбища умерший тоже там фамилия написана შემოგვემატე გვიღებ საიდან ახლა რომელი ტელევიზია ინტერნეტ ტელევიზია ITV ვერეც მაო რო აკეთებ აკრედიტაციის გარეშე კითხეთ აი გაერთი კაც ვახშენე აი ამ ბორშეს ჯიპში ჩვენ ვიცანით გეგეჭკორი საპატრულო სამსახურის უფროსი რომელიც შორი ახლო აკვირდება მიმდინარე მოვლენებს საგარ მიხარ დაიცა კაც 2009-ში ბეისბოლის ბიტები დაგინახეს ხელში. ეხა ტელეფონი. ანუ დაიხვეწეთ თქვენც, ხო? ესე იგი დღეს ხვალ ზეგ ვამთავრებთ. როგორ ფიქრობთ? მას ვამთავრებთ. მიშას. მიშა ესეც დამთავრებულია. ხო, მაგრამ ბოლო სიტუაცია. ანუ აი რამდენი დარჩა? რეალურად რომ
აი ნახოთ აი ხალხის რაოდენობაზე დავაბიჯო. აი, კარგად განდებოდა დროებით. აი, მაინც ხასიათი. შალვა, ერთი აქცია გვაქვს მოფიქრებული ქალბატონს. აბა მინდა. და ალბათ ხვალისთვის უფრო. რა არის? მიშიკოს უნდა გაუგზავნოთ ჩვენი უკანასკნელი ვიფხვები. იმიტომ რომ ბოლომდე გაგხადა ყველაფერი. ძალიან ლამაზი აქცია იქნება. იყოს გასალეცი გაწხარა. ძირფასო ტელემაყურებელი წავედი აქ რა. თორე რაღაცას მიზავა მესა. ხალბატონ ნინოს მე მგონი აცვია ის ტანსაცმელი რაც 2003 წელს ვა ნოემბრის რევოლუცია. ხალბატონ ნინო გამარჯობა. მაგობილი ხარ ხალხის რაოდენობით? ხალხი გვემატება, იმიტომ რომ მე მგონი იცი შალვა რომ დაატერორეს კი, ვიცი, მე განცხადებას მოусმინე. მანქანებიდან გადმოყარეს, ნუ მეტრო დაკეტეს, ესე ძალიან კარგად იცით, ეს აჩვენებს როგორ ეშინოდა ხელისუფლებას და ეშინია ამიტინგის. ძალიან ბევრი ჩვენი მომხრე გვირეგვარს და გვეუბნება რომ აი მალე მოვლენ, იმიტომ მოდიან ფეხით უზარმაზარი მანძილიან ადამიანს. დღეს არევოლუციოდ ხარ გამოწყობილი. დღეს არევოლუციოდ ხარ. ის პენსიონერები, რომლებსაც მინიმალური პენსია და თვითონ მოკალათებულა არა, ჩემი გადაცემაც არ მოხდა, შენის ჯო. აიგებენ იმ დღეს. რო რა გადაცემა, გასტაფუსკას კი? ხო. უნდა აი რა მე გავაკეთე ჟურნალისტები ვარ, ხო არ დავიწყო. შენ რა ჟურნალისტი ხარ, შენ აი უნიჭერესი ადამიანი. მე ის რაღაცა ჩავხარ. ხო თუ რა უნდა რაღაცა პალანიჭერი ხვალი. ჯარი და პოლიცია თავის დასაშენებელი. ხო და რა? აჰა. თავიდან შესაძლებელი. გაუდა დაიწყოს. პირველი ნომერი ხარ, დაიკავე. მე ორი. არა, შენ ორი აშკარად არა ხარ. შენ ხარ რაღაც 12. ხო და 12 გამოდის. ხო და ორივე შენ უნდა გქონდეს მაშინ. მაგრამ ეს იქნება არა, რა უნდა გეჭყო? არა, ხარ იმ სიმაღლეზე ხარ რო გეჭყო? აჰა, შეურაცხყოფას მაყენებ. ხო და არა ხარ. კამერების კი როგორ მუშაობს? რა გინდა, რა გინდა? აბას გაუ. მიდი იმუშავე. ამიტომ ჩვენ თუ მოგწონს რა. შევეცდებით რომ ხო გითხარი არა ერთხელ არ მოვწონს მე. მოკლედ ხო და რა არის და ოპოზიცია. მდგომარეობა შენ როგორ და სცენას და მიკროფონს დავუწყო. აბა. ჩვენთვის პატრიოტების რა გინდა? გავიგე რომ ჩემი ფანი ხარ და მიდი იმუშავე. გამარჯობა. როგორ გზანდებით? აი ხო კაცო ის კი არა რომ ბუჯანაც. აი კაცი ვარ, თქვენიანი. არა? ოდა ეგ არის. თქო ბანდემაში. შეკითხვა მაქვს. ბატონო? რატო? არა, თქვენ პარლამენტის წევრი ბრძანდებით. გავიგე ახლა რა გიქნა? ხო და თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს. მოგწონთ, არ მოგწონთ, რა ხდება? ხალხის პროტესტი რა ხალხს აწუხებს, შეუძლია გამოხატოს გამოვიდეს. ჩვეულებრივი მანიფესტაცია არის. არა, გავიგე, მაგრამ სოლიდარული ხართ თუ არა? ხალხის მოთხოვნების მიმართ დაუშვათ. მიშა წავიდეს მოთხოვნების მიმართ, ძირითადად ამიტომ არის გამოსული. არ ვიცი პროგრამაა. არა, მესმის, მაგრამ მიშა რომ წასასვლელია იმის სოლიდარული ხარ? არ ვიცი პროგრამა მეთქი, გითხრა. ზოგადად ხართ თუ არა იმის წასასვლელი რომ მიშა სოლიდარული რომ მიშა წავიდეს? რა, ვერ გავიგე თქვენ ისეთ მაგალითად. ზოგადად ხართ თუ არა? ზოგადი რას ნიშნავს აი ზოგადი რას ნიშნავს? სააკაშვილი პროგრესის მომთანია? ცნობილი შეკითხვა. შესაძლებელი არის სისტემა ქვეყანაში. სააკაშვილთან ერთად? დასალაგებელია სახელმწიფო თავიდან ბოლომდე. ეს გასაკეთებელი არის გონივრულად უბრალოდ. და არა მანიფესტაციებით და არა მანიფესტაციაც ადამიანების განწყობილების გამოხატველია და საჭიროა. მადლობა. ერთი ხეირი მაინც ხო არია რა? მიშა თუ არ გადავაგდეთ, ჩურჩხელებს მაინც გაყიდის. აბა რა, ეგ მადლობა რევოლუციონერებს. თუ ცოტა ხნის წინ სახალხო კრებამ გამოაცხადა რომ მოდიოდა ტელევიზიასთან და ჯოჯოպես არ არის ის მეცრაზმი, რომელიც ამ ხალხს წინააღმდეგობას გაუწევს. გასრავად. გამარჯობა. უჩქარობ შორს არიან ჯერ კიდევ ყველაფერი რო გაქვს. ხო. სანამ ისინი აქ მოვლენ, მოემზადებით. ბევრნი არ არიან, ასე რომ პრობლემა არ არის. გამარჯობა ბიჭებო. რა გინდა? ვინ მირეკავს? ვიღაც გირეკავს? გამარჯობა.
გამარჯობათ. არის დრო არის, შორს არიან კიდე ნელა მოდიან. ხო, ნუ არ არის ბევრი. სპეცრაზმელი არ არიან ეს სპეცრაზმელი. აი ძურბასტოლი მოგოთ, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ როგორ შედის სპეცრაზმი ტელევიზიაში. და კაცრავად ვერ გავიგე. დაგძალეთ და შეიძლება ესეთ შეურაცხყოფების მოყანება? სპეცრაზმელო, პოლიციელო. ესეთ შეურაცხყოფის მოყანება შეიძლება? შეურაცხყოფა მოგეყანა უფროსო. მალე. აგმოადგით ფახი ბიჭო. აგმოადგით ფახი დროზე. ძვირფასტოლი მაყურებლებო, ჩვენ ხედავთ თუ როგორი ნაიკები აცვია ბატონ გრიგალაშვილს, სერიოზული. იმას რატო დააცვას? მოდი დროზე, მოდი. არ უნდა გაგებ, ხაჩებია, მაგრამ ნუ ამერიულებული იყავ. არ მოდის ბევრი ხალხი დავთვალე. არა, აღარ დაარტყა, ჩემი თხოვნა იქნება რა. იქ დაწვა, აღარ დაარტყა. არა, შეგადავა. არა, ათვალიერთ რა ხდება. ყველაფერი კარგად იქნება. მაგარი ნაიკები ამერიკიდან არის? აუ, ნიუ ბალანსა, ნაიკი რატომ მეგონა? ვერ ყვევი. მოდი. სირბილისთვის კარგია? ხო, მაგრამ რატომ მოდი? გააშუქოს. ვინმეს კუჩის პრობლემები აქვს? უცლის პრობლემები აქვს ვინმეს? ეგ ცუდია, ლობიო არ უნდა წამოთ ბევრი. მაგარი არქია, მაგარი. ჩვენ ხედავთ ძვირფასტოლი რომ მაესტროს უყურებენ პოლიციას. გადართეს? და რატო წამოვიდნენ შეტევა? არა, უბრალოდ რატო? გია როშინჯეზე თან გია იმას უჩავა და ბიჭები არა, გია უჩავა რომ მიყავდათ გავიგე, მაგრამ მე რატო მეორეჯერ რომ მოვიდნენ რატო მოვიდნენ? ესეც მანქანაში გქონდა ეს ბოთლები ქუჩიცავს სასწავლო. მე ეგეთი იდეა მაქვს. აი ეს ფარები რო არის, ფარები. დაახატეთ ვანო მერაბიშვილი და აღარ დაარტყავენ რა. ანუ გისენერაბიშვილი? ვანო მერაბიშვილის სურათი რო დაახატოთ და მე აღარ დაარტყავს პოლიცია. ხო, აბა ვანოს ხო არ დაარტყავს პოლიცია. არა უშავს, არა. რაინდო. არანაირი რაინდო. მე-11 საუკუნეში. არანაირი რაინდო. მე რაინდი ხარ. არა ვარ რაინდი. პატიმრობის შემდეგ. არა ვარ რაინდი. არა, ნუ მეუბნებით ეგეთ. არა ვარ რაინდი. ჩვეულებრივი ადამიანი. რაინდი ხარ. არა ვარ რაინდი, არანაირი კაცო. აი ეგ რაინდი ძახილმა დაგუყვა ჩვენ. არანაირი რაინდი მე არა. არა ვარ, არა. ისე ფაქტები რა შეერთობი, შეგია იქ შენ ამიხსნა რა. რაში ჭირდებათ ეს დარბევები და ისე. ისედაც რაღაც მილევისკენ მიდიოდა და აი რაში ჭირდებათ ეს რა. ეხა როგორ ჩავდრე? საგიჟებში და გიჟის თავში მითხარი. გიჟის თავში შეიძლება ჩაძვრე, მაგრამ შენ გიჟი. არა, იმენა არ ჭირდებათ არაფერში, მაგრამ ნუ გააკეთე, გაახსენე. ჩვენ მოვედით ეროვნულ ფორუმის ოფისში. იცით რომ მიტინგზე გაისმოდა მოწოდებები, ფორუმი შემოგვიერთიო და გვაინტერესებს მათი პოზიცია. რა შვებით? ჩვენ მოვედით იმის გასაგებად, თუ რას აპირებთ? შენ რას აპირებ? მე მუშაობ რა. ისინი რას აპირებენ? ისინი აპირებენ ბოლომდე იდგნენ და სააკაშვილი გააგდონდა. გეძახიან თქვენ. ვინმე ჩამოვა დამელაპარაკება? არავინ არ დაგელაპარაკება. რატო? საგანგებო რეჟიმში მუშაობ. ხო, მაგრამ გადაწყვეტილება იქნება როგორ? გადაწყვეტილება იქნება რა თქმა უნდა. რამდენ ხანში? არ ვიცი ამდენი. მოკლედ არ იცით რას აპირებ ჯერ ამეთად. ჯერ ნახოთ თვითონ რას შვებია. ნუ ცემეს ხალხი რა, ორჯერ ხალხი რომ ცემეს. ცემეს ჩვენ გავაკეთეთ განცხადება. განცხადება ერთია, მაგრამ შეუერთდება ფორუმი თუ არა, ეგ მაინტერესებს რა. როგორ ფიქრობ, უნდა შეუერთდეს ფორუმი თუ არა? მოდი რა, არ გავასწროთ პროცესებს წინ. რა, ეგ იყო და ეგ. აუცილებლად ეროვნული ფორუმი იქნება, იქ სადაც უნდა იყოს. სადაც უნდა იყოს ეროვნული ანუ კიდევ ერთი დარბევა საჭირო. ჩვენ მოვედით ქრისტიანი დემოკრატიულ მოძრაობაში. ბატონი ახვლედიანი, მომისმენთ, როგორ ხარ? მე კი ვარ კარგად და რას აპირებთ? თქვენი ოფიციალური პოზიცია როგორია დარბევებთან დაკავშირებით და პარტიებში დავდივართ და ვეკითხებით რა.
ჩვენი ოფიციალური პოზიცია არაერთხელ არის დაფიქსირებული. კიდევ ერთხელ ძალიან კარგად დავაფიქსირეთ, ხო. ჩვენ ამ მიმართულებით ქვეყანას სიტუაციის განვითარება პოზიტიურად არ მოვაშენია. კი, სწორად არ მოვაშენია. აი ამ დარბევის მერე მინდა რომ გითხო. იგივე პოზიციაზე რჩები. თქვენი აზრით ვინ იყო ინიციატორი და ვის მხრიდან მოდიოდა პროვოკაცია? სიმართლე ეხა იმის ცდელობა და იმის გარკვევა ხა მე იქ არ ყოფილვარ. ვინ იყო დამნაშავე და პირველი ვინ დაიწყო ხა ძალიან რთული საქმიანობა და ის რომ ბუნებრივია ხა ამ შემთხვევაში გარკვეულ პროვოცირებას ხელისუფლების მხრიდან ყველანაირად შეეცდებიან, ამას ორი აზრი არ არის. ეს არის რასანიას პარტიის ოფისი, ძვირფასწორი მაყურებლებო, საგარელი 74. ძალიან ცნაური კუჩაა, ყველა პარტიის ოფისი ოპოზიციის თითქმის აქ არის. ნუ 3-ის მინიმუმ. როგორ ახალ? რამე გააქვთ თქვენ პოზიცია ამ იმასთან დაკავშირებით რაც მოხდა? გავაფიქსირეთ პოზიცია უკვე. ხო და კიდე თქვენ თავ დააფიქსირეთ. მას დარბევა გავავწერეთ, მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ეს 7 ნოემბრის გაკვეთილი. ხო. გაკვეთილი იყო მათთვის და არ გაიმაროს ეს შეცდომები. და კიდე ისიც მოუწოდებთ, რომ პოლიცია, რომელიც იქ არის, უჯობია რომ იყოს პოლიციის ატრიბუტი. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი სამოქალაქოებში ჩასმული. მოუწოდეთ ეს ხელისუფლებას, რომ იქ თუ არის პოლიცია იყოს წარმოდგენილი თავისი ატრიბუტები. აქ არიან ხო ყველანი? დიახ, ნახევარი ასე ვთქვათ. ხო, არა, გასაგებია. ამ თქვენი პოზიცია არის ესეთი, რომ მოწოდებები ამ ეტაპზე. ეს გადაფიტათ ერთად გადაიღო. ბატონო ბადრი, ბატონი ლევანი აქ არის და საჯაროდ ხელს არ ჩამოვართ მე. შერიგების ხელით ვარ რაღაცა. მეორე ხელი არ არის პრობლემა. არ ცხელა ხელი როგორ ჩამოვართ? არ არის ჩამოგართმევთ, არ არის. მე კითხე და პრობლემა არ არის. ხო და კარგი ჟესტი იქნებოდა რა. ბატონო. როგორ არის საქმე? ამ ეტაპზე. ჩიმო. დასაპირებთ. პოლიცია კარგია. ცინია ვერია და საქართველოს პოლიცია. არა, კარგი ბიჭებია. ვინმე არის ლიდერი არის ვინ? საქართველოს არის ლიდერი, მაგრამ ეხლა თუ არის? მომავალი ჩვენია, კი, როგორ არის? არავინ არ არის ტომიძე. მომისმინე ჟურნალისტებს ამ რეალ ტივის და იმას რატო უხურებთ? აიტიეს. არამე კადრები ვნახე და ძალიან ცუდად ექცევა ზოგიერთს. არა ხართ მართლები უბრალოდ. ნებისმიერ შემთხვევაში მეტი მოთმინება გმართებთ. მე მაინც ძად უნდა იყოს. მაგისტრის. ამის ნერვები ვისა? ვინ გიქცა აბა? ჟურნალისტმა არ უნდა გითხრას ბატონო სახელი გვარი და მე თქვენგან ინტერვიუ სახეს ვერ ცნობ. ამაში ინტერვიუზე რომ მოდიხარ ხო უნდა შემაკითხო მე გაზლებ თუ არა ჩვენ ეთიკაში დევს ეს პაცანი ჩვენ ეთიკაში დევს თუ არა ნაწილ ვილაპარაკო ეთიკაში დევს თუ არა არა ეს გადაიჭერს ჯერ ჟურნალისტური ეთიკაში დევს თუ არა რომ მოდიხარ ჩემთან ინტერვიუ უნდა ავიღო ხო დევს თუ არა არა მაგრამ არ არის საჭირო მოვდივარ და გისვავ შეკითხვას მე შეკითხვას ვაზნე ხო უნდა გითხრა კაცო შეიძლება არა ვარ მომზადებული რაღაცა გინდა ჩემი აზრი გითხრა შენი აზრი არ მაინტერესებს მე გეუბნები კანონს მე ვეუბნები ყველას აქ შეკრების საზოგადოებას რომ ძალიან ცუდია როდესაც რეალ ტივი იქნება ეს ITV თუ სხვა ჟურნალისტები შესაძლოა რუსთავი 2 და ასე შემდეგ ამ ჟურნალისტებს რომლებიც აგერ მუშაობენ გოგონებს და სხვა ადამიანებს რომლებიც მუშაობენ შეიძლება ჩვენ უამრავი პრეტენზია გქონდეს მაგრამ ძალიან ცუდია თუ ჩვენ მათ უხეშად მივმართავთ ეს ჩვენზე დადებითად არ მეტყოლებს ვირას გააშუქებს ეს არის ამათის საქმე რა ეს არის აი ამ ტელეკომპანიის დამდგომის ფლობელების და რედაქტორების საქმე უბრალოდ თქვენთვის არის ცუდი როცა კადრში ჩანს როცა უხეშოთ მე საულა რამიშვილი სასტიკად ნებისმიერ ჟურნალისტის მიმართ წარმოებულ გამოთქმულ ძალადობას მე ვთვლი რომ სახალხო კრების ლიდერებს ეს თუ სხვა აქციის მონაწილეებს გაცილებით მეტი მოთმინება მართებთ ვიდრე თქვენ ახლა რეალ ტივი რო არ მიყვარს ეს ყველა ვიცის და სხვა ასე თქვათ ჩემი აზრით სახელმწიფო ტელევიზიები მაგრამ იმიტომ არიან მაგრები ვინც სიმართლის ხარეს განან რომ ღიმილით ასე თქვათ პროფესიულად და ძილობით როგორც ამ ქალაქს ან იმ ქალაქებს შეეფერება საერთოდ ჩამოვგზავნეთ მოუგონ სიტყვაში და აჯობოთ თორე აი ეს რაღაც აგრესიული გამოხტომების მომხრე მე არა ვარ ბატონო მე არ პრობლემა
პრობლემა არ შემეგვიყვება ჩემი აზრი ვუთხარ. ხო ახლა ხალხი დაძაბულია და უნებრივია ეს მოხდება. მე ვუთხარი რომ თითოეული თქვენთაგან მიმართ უნდა იყვნენ უფრო მეტი მოთმინებით აღჭურვილი მიუხედავად იმისა თუ რა დავალებებს ასრულებთ თქვენ. ეგ არის მარტივი ძალიან მარტივი. მოიგებენ ასე. გამარჯობა. როგორ ახალ? ხალხო რა ხდება ახლა? პატარა პრობლემა გაჩნდა იმისი, რომ აი ჟურნალისტებს, ზოგიერთ ჟურნალისტებს უშინ უყურე. ძალიან ცუდად ექცევიან მართლა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც უსიამოვნება შტაბ-ეშლება სტოვება. ჩემი თხოვნა იქნება როგორც ჟურნალისტის, როგორც მაესტროსი, რომ იქნება გულდასმით გააკონტროლოთ ეგ საკითხი რა. მის მინაშალა მე მესმის შენ თხოვნა აბსოლუტურად ლეგიტიმურია და სწორიც არის, იმიტომ რომ არ ვარ გარა, იმიტომ რომ მე გუშინ მოვწოდე აბსოლუტურად ყველას და ვთხოვე. ნელა. ვთხოვე რომ იყვნენ აბსოლუტურად კორექტულები ჟურნალისტების მიმართ და ძირითადად ესეც არის, მაგრამ ჟურნალისტებსაც მინდა გთხოვოთ რა ხალხო ყველას ნერვებია. აქ არის ხალხი სამყარო სასიცოცხლო ბრძოლა ქვია ამას. მართალია პოლიტიკური, მაგრამ მაინც. ჩამოსულია ხალხი, რომელთაც ოჯახის წევრები დაუტერორეს და დაუჭირეს და თქვენ ცოტა კორექტულად აჩვენეთ, აი ადამიანურად გთხოვთ, ხო ხართ ამ ქვეყნის მოქალაქეები. ესენი არ წვეტენ თქვენს რა კარგად. მე ვიცი, მე ამათ რას ვიცი შალვა. მე გუში ვთხოვე. გარაჩვეულებრივი ახალგაზრდები არიან ყველანი. არც ერთი არ არის 30 წლამდე მიღწეულიც კი. მთელი ცხოვრება აქვს წინ. მე ვიცი რომ ესენი არ წვეტენ. მე ვიცი რომ ესენი ცდილობენ რომ ობიექტური სიუჟეტი მიიტანონ, მაგრამ როცა ამათ მიაქვთ ობიექტური სიუჟეტი. სამსახურზე უას ვერ იტყვიან ქალბატონო. იცით რა ხდება? აკრედიტაცია უნდათ აი აქ გააკეთონ ჟურნალისტებს. ეს კატეგორიულად მიუღებელია და მარტო მაესტროს და კავკასიის ჟურნალისტებს. არა, მე საერთოდ აღარ გავაშუქებ. მაესტრო აღარ გავაშუქებ. თუ მხოლოდ მაესტრო იქნება ამის გამშუქება. მე ვიცი არ მიყვარს როცა მაგტონით მელაპარაკები. არა, თქვენ კი არ გელაპარაკებით ამ ტონით, არა, აბსურდია ეგ, არ შეიძლება. მე პირველად მესმის რომ აკრედიტაციაზე არის საუბარი, შეიძლება საუბარია იმაზე რომ არ შეიძლება ამის გაკეთება. შეიძლება საუბარი, ხა იქ კვესტიაზე ნუ დაგემართება რომ არ ალაპარაკებს ხოლმე ადამიანს. ვინა? ეგ კვესტიაზე ნუ დაგემართება. აი, რატომ მეუნებით მაგას ქალბატონო? რატო რა შეურაცხყოფა? არა, ნუ შეხედეთ რა. კარგი, არა მესამო, შევთანხმდეთ იმაზე, ყველას ახლა რეალ TV-სადაც არის. გასაგებია რომ არავის არ ყველას და უსაფრთხოდ. ჩემი ასაკი ვინ შეაწუხა რეალ TV-ზე ისე მაინტერესებს. მე არ მაწუხებ ჩემი ასაკი. რამდენი წელი ძანდებით? 50 რომელი წელია? 2011 ხო? 1964 წლის 16 ივლისს ვარ დაბადებული, ისე 50. სენიორად გამოიყურები. მადლობ, კი. სპორტულად. ესე რომ ნუ შეწუხდებიან ჩემ ასაკზე ნერვიულობთ. ახლა აი იცით რა შეასახმე ჟურნალის არ ეხება ესა. ავამტყოფი ხო არის ახლა ის ადამიანი, ვისაც თავში მოუვიდა აზრად, რომ აი ამ სიტუაციაში ხალხი რო თავისი მართლა ესე ვთქვათ მომავლისთვის იბრძვის ბურჟანაძის ასაკზე ილაპარაკა. რეალ TV-ზე არსება მიწოდეს მე საერთოდ. ამ არსებას დაავიწყდა. რა პრობლემა? რა დავასკვენი ზვირფასწორებმა პრობლემა ის რომ საფეხბურთო კრებას არანაირი გეგმა არ ქონია. გეგმა იყო თურმე რომ შეიკრიბებოდნენ თავისუფლების მოედანს და მერე მოვიდოდნენ აქტად დადგებოდნენ. თუ ასე გაგრძელდა მე კომპეტენტურად ვაცხადებ რომ მიილევა ეს მიტინგები და თუდისკენ წავა მათთვის საქმე. თუმცა შეიძლება კიდევ მეორე საზოგადოდ ქვეყნისთვისაც და ჩვენთვისაც ყველასთვის ასე სჯობდეს რომ გამოჩნდეს რა ბოლო ვინ ვისი მაქნისია და ვისი გამკეთებია. თვითონ სტელმაყურებლებო ეს აკრედიტაციის გარეშე ოთხშაბათ საღამოს 11:09-ზე ჩვენ ბავშვებს ვეთქვით.